30 ფაქტი ჩემს შესახებ. უცხოეთში მოგზაურობა მირჩევნია, რადგან მინდა ახალი ქვეყნები, ქალაქები და კულტურები ვნახო. თუმცა საქართველოშიც ბევრი ლამაზი ადგილია, სადაც სიამოვნებით ვიმოგზაურებდი. ტრანსპორტით მოგზაურობა მირჩევნია, რადგან უფრო სწრაფი და კომფორტულია, მაგრამ თუ ადგილი ლამაზია, ფეხით სეირნობაც ძალიან მიყვარს. ბუნება ძალიან მიყვარს. სასიამოვნოა სუფთა ჰაერი, ტყე, მთები და მდინარეები, ამიტომ ბუნებაში დასვენება მირჩევნია. დიდ ქალაქში ცხოვრება უფრო მომწონს, რადგან მეტი შესაძლებლობაა სწავლისა და მუშაობისათვის, თუმცა სოფელში ცხოვრება ძალიან მომწონს, ამიტომ მე აქ დავიბადე. ზამთარის კურორტები უფრო მომწონს, რადგან ძალიან მიყვარს ზამთარი, თოვლი და ცივი ამინდი. მანქნით სიარული მომწონს, რადგან უფრო მოსახერხებელია. ზამთარი უფრო მიყვარს ვიდრე ზაფხული, რადგან მიყვარს თოვლი და საახალწლო გარემო. ძალიან მიყვარს სპორტი, რადგან აქტიური ცხოვრება მომწონს. დაბადების დღე აღნიშვნა ოჯახის წევრებთან მირჩევნია, რადგან მათთან ყოფნა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მარილიანი საჯმელი არ მიყვარს. უგაზო წყალი მირჩევნია, რადგან ყოველდღიურად უფრო ხშირად ვსვამ. ქარშული კვერცხი უფრო მიყვარს, რადგან უფრო მსუბუქი და სასარგებლოა. მე არ მიყვარს ღავა. მაღალ სართულზე ცხოვრება მირჩევნია, რადგან იქიდან ლამაზი ხედია და უფრო მშვიდი გარემოა. საუზმე სახლში მირჩევნია, რადგან უფრო მშვიდად და კომფორტულად ვგრძნობ თავს. რესტორანში შეხვედრა მომწონს, რადგან იქ სასიამოვნო და თავისუფალი გარემოა. ინსტაგრამით ლაპარაკი მიყვარს მეგობრებთან ერთად. ღრუბლიანი ამინდი უფრო მიყვარს, ამ ამინდში სიამოვნებით ვისვენებ. ღია ფერები ძალიან მომწონს, რადგან უფრო მშვიდი ჩანს, მაგრამ მუქი ფერებიც ძალიან მიყვარს. სახლი უფრო მიყვარს ვიდრე ბინა, იმიტომ რომ ეზოც აქვს. ფართო ქუჩები უფრო მომწონს, რადგან უფრო კომფორტული და ლამაზია. მე მიყვარს ძველი არქიტექტურა. საღამოს კითხვა მირჩევნია, რადგან ამ დროს უფრო ყურადღებით ვკითხულობ.